ფესტივალი ZEG Tbilisi Storytelling ბრუნდება ეს რეგიონში. In fact, Hub Tbilisi-ს და Coda Story-ის მიერ დაფუძნებული ამბის თხრობის პირველი საერთაშორისო ფესტივალია და წლევანდელი ღონისძიების თემა უკრაინაში გამართებულ მოვლენებს უკავშირდება. ფესტივალი 15 ოქტომბერს გამართება და უმასპინძლებს 20-ზე მეტ საერთაშორისო და ადგილობრივ მომხსენებლებს, რომლებიც მიმდინარე ომს აქტიურად აშუქებენ. შეხვედრები იგეგმება ისეთი ცნობილი მედია საშუალებების წარმომადგენლებთან, როგორებიც არიან მობი გრუპის თანადამფუძნებელი და თავმჯდომარე საად მოხსენი, ასევე ნიუ-იორკერის, ფაინანშალ ტაიმსის და უოლ სტრიტ ჯურნალის რეპორტიორები. ამბის თხრობა არის ის უნარი, რომელიც ნებისმიერი პროფესიის ადამიანს უნდა ჰქონდეს, რომ შეძლოს თავისი იდეების წარმოჩენა, თავისი იდეების პრეზენტირება. გვეყოლება ძალიან საინტერესო სპიკერები და მომხსენებლები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან, რომლებიც წარმოადგენენ ძალიან გავლენიან მედია საშუალებებს და უშუალოდ მუშაობენ ომის გაშუქებაზე. ფესტივალის ფარგლებში გვექნება საინტერესო სესიები და დისკუსიები, პანელური შეხვედრები. ფესტივალზე დასწრება ჟურნალისტებისთვის იქნება უფასო და დიდი იმედი გვაქვს, რომ ქართველი ჟურნალისტები გამოთქვამენ სურვილს და ჩაერთვებიან ფესტივალში. რადიო თავისუფლების ოთახში ZEG Storytelling ფესტივალზე ჩამოვა რადიო თავისუფლების უკრაინის სამსახურის გამომძებელი ჟურნალისტი ნატალია სედლეცკა და ასევე რუსული სამსახურის ხელმძღვანელი ანდრეი შარი. ვფიქრობ, მათ ძალიან ბევრი აქვთ მოსაყოლი. ერთის მხრივ როგორია გააშუქო უკრაინის ომი, მეორეს მხრივ გააშუქო რუსეთში მიმდინარე მოვლენები. ზეგის წლევანდელი ტრადიციული ფესტივალი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან უკრაინის ამბებს ეხმიანება. მიუხედავად იმისა, რომ ამ ღონისძიებაზე მომხმარებლების უმრავლესობას ჟურნალისტები წარმოადგენენ, ეს არის ფესტივალი ყველა მოქალაქისთვის, ვისაც უკრაინაზე გული შესტკივა. Tbilisi არის ZEG ამბის თხრობის ფესტივალის პარტნიორი 2019 წლიდან, მისი დაარსებიდან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წლევანდელი წლის ფოკუსშია უკრაინის თემა, უკრაინის ომის გავლენა მსოფლიოზე და ჩვენს რეგიონზე და ჩვენ ძალიან კარგი პარტნიორობა გამოგვივიდა Impact Hub Tbilisi-თან, რომელიც არის ამ ფესტივალის ორგანიზატორი.